Polizia, სიმშვიდეში ინარჩუნეთ. ჯერ ქუჩას ბოლომდე ვერ ვაკონტროლებთ. აუცილებლად გაგიყვეთ. სპეცრაზმი გამოსულია, ესესა აქ იქნება. ბანკს დარწვავდნენ ქალბატონ. ნუ ღელავთ, დამნაშავეები უკვე დააკავეს. დედა რა საშინელებაა? კიდე კარგი ყველაფერი მორჩა. ოპერაცია დასრულებულია. ძევლები გაანთავისუფლეს. სხვერპლი ზუსტდება. გოგი როგორ ხარ? როგორ არის? ჰორიგზია. დიდი ჭრილობაა. ბეწვზეა გადარჩენილი. ყველაფერი კარგად იქნება. შენ აქ დარჩი. გოგის მე გავყვები. ირაკლი არა? საოჟე. ისე შეგეძლო ცოტა საქმე ჩვენსაც დაგეტოვებინა. გეუბნები რა. ჩამისაფდა მამამისი, სახლამდე როგორც კი მივაცილე, კარებთან დამიჭირა და დასალევა წამათრია. ჰა,
საგორცინო დრაგი ღიდო, ჩაიდალი თუ ტოსტები. უფ, კარგი რა გოგი ბიძია.